ქართულ ხალხურ ცეკვას მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. მართალია საუკუნეებს არ ითვლის ანსამბლი მანგი, სადაც ნიკა კახელაძე 10 წლიდან ცეკვავს, მაგრამ ქართულ ქორეოგრაფიას მომავალთაობას აქ უკვე წლებია ასწავლიან და აყვარებენ. ნიკას მეგობრები, ოჯახის წევრები და მასწავლებლები თვლიან, რომ ცეკვა ის სფეროა, სადაც ანსამბლ მანგის ერთ-ერთმა სოლისტმა საკუთარი თავი იპოვა. აკადემიური ანსამბლი, რომელშიც ნიკა ცეკვავს, ერისიონის ბაზაზე ჩამოყალიბდა და მოცეკვავის ოცნებაც სწორედ იმ 125 წლიანი ისტორიის მქონე სტუდიაში გადასვლა. სუპერად ცეკვა შემაყვარა დეაჩემ. უყურებდი ხშირად ერისიონის გადაცემებს და არ ვიცოდი ხა ესე უფრო ხმად. მივედით ანსა ვერსიონში ბატონ რობინზონ კიკნაველძესთან. 2 საათი მამოწევდა, როგორი მონაცემები მქონდა და ბოლოს მოეწონა ამიყვანა. მანგი ქვია მათ ანსაბს, ძველ ქართულად თვარე. ერისიონს ეკუთვნის უბრალოდ და თუ კარგად გააგრძელა, ყველაფერი კარგად ჩათავდა, ერისიონ 2-ში უნდა გადასვლა ბატონობისას გადაიყვანოს, ოღონდ იქაც ძალიან რთულია, უნდა ჩააბაროს გამოცდები, თუ ყველაფერი კარგად შეძლო, ცოტა სიმაღლე გვიშლის ხელს. მაშინ ერისიონ 2 და მოკლედ გეზი აქვს, რომ ერისიონ 1-ში გადავიდეს. ნიკა არის 2005 წლიდან ჩემთან, ძალიან კარგი ბავშვია, პერსპექტიული, ზრდილობიანი. საგასტროლო მოგზაურობაზე გინდა დარბაში, გინდა გასახთელ ოთახში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ნიკას და ნიკასპოლი ბავშვების იმედი მაქვს, მე ჩავაბარებ ახლა ჩეხეთში და გინდა საბერძნეთში, გინდა ესპანეთში, ჩავაბარებ ბავშვებს, ვიცი, ვისაც ჩავაბარებ, იმას მიმიხედავს, მოულის და ყოველივე კარგი იქნება რა. ვიცი რომ პრობლემა არ გვექნება რამე იმდენად მამაშვილურად, აი მეგობრულად მიდგას გვერდში. რამე თუ დიდი ბიჭია უკვე და ჩემ ხელში გაზრდილია ასეთი. ცეკვა ნიკას დედამ შეაყვარა. ყოფილმა მოცეკვავემ თავისი დიდი სიყვარული ქორეოგრაფიისა შვილს გადმოაბარა. ნიკა ძალიან პატარა იყო, როდესაც დედა სახლში ერისიონის კომპაქტ დისკს ურთავდა და ცეკვის სამყაროს ამ ანსამბლითაც ცნობდა. პატარა იყო დაახლოებით 7 წელს იქნებოდა, 12 წელი ცეკვავდი სუხიშვილის სტუდიაში. ქონდა ძალიან სპორტული ბავშვია. კონტა სპორტისკენ მიდრიკილება შევიყვანა ფეხბურთზე ძალიან წარმატებით ბატონ გიამაჭარაშვილთან, მაგრამ ვატყობდი რომ ფეხბურთის თამაშის დროს, აი შიგნით რო შემოდიოდა გასახდელში, რაღაცა ილეთებს აკეთებდა უნებლიეთ ცეკვის ილეთებს. ნუ ახლა დედა ვარ და არ გამომეპარა ეს. შევამჩნიე და ვთქვა დედა, მითხარი, აი ჩამოყალიბებული გაქვს რა გინდა? აი ვიაროთ ფეხბურთზე, რაღაცა სხვა სპორტზე თუ მითხრა, თუ საშუალება არის იმის და თუ მიიღეს, ჩემი ოცნება არისო ქართულ ხალხულ ცეკვებზე სიარული. 10 წელი იქნებოდა მე 5 კლასში. სახლში უცეკვავდა, რა თქმა უნდა. მე თვითონ ძალიან მიყვარდა ცეკვა და პატარა ან მუსიკას გაიგებდა ან ტელევიზიით რაღაცა, იმ წუთში დაეწყებდა ცეკვა და სხვათაშორი ძალიან აი ჩამოყალიბებული პროფესიონალ მოცეკვავე დაკეთებდა მილეთებს. მე ვიყალე ბატონ რობინზონთან. თვითონაც ალბათ მოგახსენათ. შეხედა ახლა ფიზიკურად მოეწონა, მაგრამ ჩვენთან ისეთი რეჟიმიაო. თუ ვერ შეძლო ამ ტიპს თუ ვერ აყვა, მაშინ იძულებული ვიქნები უარი გითხრათო. 4 დღე კვირაში და ხშირად კვირაც ცეკვას ეთმობა. 2 საათიანი ფიზიკური დატვირთვა ხშირად ღლის, თუმცა საკუთარ ანსამბლში მეცადინეობის დაწყებამდე ხშირად ერისიონის რეპეტიციებსაც ესწრება. იმდენად მობილიზებული და იმდენად უყვარს ცეკვა, რომ ესე იგი შაბათ კვირას საათო დრო არ აქვს და თუ დილას გამონახა დრო, მიდის ერისიონ პირ-1-ის რეპეტიციებზე. იქ რჩება მთელი დღე, დაღლი დაკანცული და მერე თავისი რეპეტიცია ეწყება, რომ იმ უფროსებისგან აიღოს რაღაცა ახალი, რაღაცა დახვეწოს. ესე იგი 20 ცეკვავს, არ ჩერდება. თქვა რაღაცა, აი წყალი მომიტანე, წავაჭარული სილეთებით გამოვა. ცეკვას, აი მაგის ოცნება არის მოცეკვავე გამოვიდეს და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ განათლებული ბავშვის გამოვა, სწავლასაც შეუთავსებს აუცილებლად, იმიტომ უსმევ ხალხს, რომ ცოტა მერე ეზარება ხოლმე, ზედმეტ დაჯდეს იქნა. და კარგი მოცეკვავე თუ გამოვა, ჩემზე ბედნიერი დედა არ იქნა. დილას გები რვის ნახევარზე, სახლიდან გავდივარ 8-ზე, მიდივარ სკოლაში. იქ დროს ყოფ 4:15 წუთზე მითარდება სკოლა. შემდეგ ხანდახან ისე ხდება, რომ სკოლიდან პირდაპირ მივდივარ ცეკვაზე. ცეკვაზე უთმობ 2 საათს. იქიდან გამოდივარ ძალიან დაღლილები.
Nika solo პარტიას ბევრ ცეკვაში ასრულებს, თუმცა მისთვის და მისი პედაგოგებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დადგმა ყაზბეგურია. საქართველოს მთიანეთში დაბადებული ეს ცეკვა თავისი შინაარსითა და ქორეოგრაფიული მონახაზით ანსამბლის წევრების ერთ-ერთი საყვარელი ნომერია. აქ ამბობენ, რომ ყველა ცეკვას განსხვავებული ხასიათი აქვს, თუმცა ნიკა ყველა ხასიათს შესანიშნავად ირგებს. ყაზბეგურის ცეკვა ეს არის მამაკაცური ძლიერი, სისხლისმიერი, გულისმიერი ცეკვა, რომელსაც ძალიან კარგად ასრულებს ნიკა და ის პატარა ვირტუოზებიც, რომელიც ამას აკეთებენ. ბავშვებს დიდი იქნება თუ პატარა, ყველას სულში გვიძის ცეკვა და ცეკვის გარეშე არ შეგვიძლია. ნიკა კახელაძეს უკვე ბევრ საგასტროლო კონცერტში მიუღია მონაწილეობა. პირველად ანსამბლთან ერთად თურქეთში იცეკვა. პატარა მოცეკვავე ბულგარელი მაყურებლის წინაშეც გამოვიდა. ნიკამ და მთელმა დასმა ქართული ქორეოგრაფია ესპანელებსაც წარუდგინეს. ანსამბლ მანგს საგასტროლო ტურნე ჩეხეთშიც ჰქონდა. საგასტროლო მოგზაურობაში ერთად ბერჟი ყოფილვართ. ეს იყო 2005 წლიდან თურქეთის რესპუბლიკა, ბაინდირი, იზმირი, ედრიმიტი, შემდეგ იყო ალანია, შემდეგ იყო ბულგარეთი, 2007-ში იყო საბერძნეთი, 2007-ში იყო ესპანეთი, შემდეგ ისევ ბულგარეთი, 2009-ში საბერძნეთი და შარშან გახდით ჩეხეთში, სეტინი ქალაქი და პრაღა დედაქალაქში. რა თქმა უნდა, წარმატებებით ჯერ ქართული ხალხური ხელოვნება მოსწონთ ისედაც და თუ ბავშვები კარგად მუშაობენ, ორ მაგას. წამოსვლის დროს გული გწყდებოდა ყოველ წამოსვლაზე, რომ შორდებოდეთ ერთმანეთს მეგობრები. სასტუმროში ვიყავით ყველანი ერთად, სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები. ბავშვები ერთად ვერთობოდით, დავდივით ბასეინებზე, აკვაპარკში, კარუსელებზე და ათას რამე. შემდეგ მეორე გასტროლი იყო 2007 წელს ქალაქ ტერუელში, ესპანეთში. იქაც ესეთი სიტუაცია იყო, ყველაფერი ძალიან მოგვეწონა. ყველაზე კარგი მოგონებები ნიკა კახელაძემ საბერძნეთიდან ჩამოიტანა. ჩვენ ცეკვის დროს ესწრებოდა საბერძნეთის პატრიარქი, სამწუხაროდ სახელი. Да, შემდეგ ცეკვის მერე მიდიოდით, შევხვდით მერს. იქაც დაგვაჯილდოვეს და გახარებული წამოვედით. კონცერტის შემდეგ მთელი გზა სამსასტუმროში მოდიოდით, ჩოხით, მოდიოდით, ფეხით. ხალხი დგებოდა, ვიკეთებდა დერეფანს, დიდი ემოციები იყო, ვიკრავდნენ ტარს. საბრძნეთთან ჩამოიტანეს პირველი ადგილი სერეში, ქალაქ სერეში და ყველგან ახრთოვანებულები იყო, ქართული ცეკვა რა თქმა უნდა მოგესმა, ყველგან კარგია, ყველგან უხარია. ისინი ვინც ქართულ ტრადიციებს ნიკასთან ერთად აგრძელებს, მისი მეგობრებიც არიან. მე და ნიკა დიდი ხანია რაც მეგობრები ვართ. რავი, კარგი ურთიერთობაა გაქვს ნიკა ყოველთვის გვერდში მიდგას და რავი, ვამაყობ მის საზღვარგარეთ ერთად დავდივართ. ყოველთვის გვიხარია ერთად ყოფნა. თეორი კარგი რამ გადაგხვდა. თითქმის ყოველ დღე კვირაში 4 ჯერ ერთმანეთს ხვდებით და რა ვიცი, კარგად ვატარებთ. კარგი მეგობარია, კარგი ადამიანია, მხიარული. ნიკა კახელაძის სკოლის მეგობრები მისი დიდი გულშემატკივრებიც არიან და საქართველოში გამართულ მის ყველა კონცერტს ესწრებიან. ნიკა კახელაძე ჩემი ძალიან ახლო მეგობარი და ძალიან საყვარელი ადამიანია, როგორც ძალიან კარგი ბავშვი, ასევე ძალიან ერთგული და კარგი ადამიანია, ის არის სწავლა უყვარს, არის ძალიან ბეჯითი და ის საქმე რასაც აკეთებს, ამას ძალიან დიდ პატივს უსცემს, მას უყვარს ცეკვა რაც მთავარია. მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან კარგი მოცეკვავე და მას ალბათ წესით კარგი მომავალი უნდა ქონდეს საცეკვაო კარიერაში.
მის უკანასკნელ კონცერტზე მე ვიყავ ფილარმონიაში და ძალიან მომეწონა. ეს შედეგადაც კიდევ ერთხელ დავაფასე ნიკას ნიჭი. Და ამითი ალბათ კიდევ ერთი ძალიან დადებითი მხარე გამოჩნდა ნიკასი, რომ მას ასე უყვარს ქართული ცეკვა და უნდა ქართული კულტურის კარგი მხრით წარმოჩენა, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. რაც ალბათ ძალიან გამოადგება ჩვენს ასეთ პატარა საქართველოს, რომელსაც ძალიან ჭირდება ნიკასნაირი ბევრი ადამიანი. ნიკა არის ჩემი მეგობარი და ის არის ძალიან კარგი პიროვნება. ის არის ძალიან კარგი კლასელი ვაჟკაცია, ნავაჟკაცი ბიჭია ძალიან, როცა გუჭის თუ გვეხმარება ხოლმე და ძალიან კარგად ცეკვავს. ერისიონის კონცერტი იყო და წავედი და ძალიან მოგვეწონა, მართლა ძალიან მაგაც ცეკვავს, აი ძალიან კარგად ცეკვავს და აი ყოლა აღვაქფთოვანი და მთელი დარბაზი იდგა და ტაშს უკრავდა მას. ნიკა გახელაძე არის ერთგული მეგობარი კლასელი, ძალიან მიყვარს. ერთხელ დავესწარი მის კონცერტს, რომლის შედეგადაც აღფრთოვანებული დავჩი და რა ვიცი, ძალიან საყვარელი ბავშვი და ძალიან მიყვარს. პატარა მოცეკვავე თვლის, რომ თავისი რწმენა წარმატების მიღწევაში ძალიან ეხმარება. გლდანში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში იგი ხშირად მიდის. მე დავდივარ ეკლესიაში, ყავს მოძღვარი, მამა დავითი და სამწუხაროდ უფრო ხშირად ვერ ვასწრებ სიარულს ეკლესიაში და როგორც კი დრო მიშდება ხოლმე, ავდივარ აქვე გლდანში. მე სამი მიკრორაიონში არის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ყოველ დღე ლოცულობ დილას ადგომისას, შემდეგ სკოლაში წასვლის წინაც ვამბობ მამაოჩვენოს და დაწოლის წინ. როდესაც რამე გამიჭირდება რაღაც, ვერც ვედრები ხოლმე, რომ ხელი მომმართოს. ნიკა ახლა ყველაზე ხშირად ერისიონში ცეკვაზე ოცნებობს და იცის, რომ ესეც არაა შორეული ოცნება.